ფოთელი პატიმრის მერაბ ჭანტურიას დედა მიიჩნევს, რომ მისი შვილი უკანონო პატიმარია და მის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას ითხოვს. 31 წლის მერაბ ჭანტურია ოქტომბერში ნაბადის უბანში ქურდობის ბრალდებით დააკავეს. პატიმრის დედის განმარტებით დანაშაულის ორივე ფაქტი, რომლის ჩადენასაც მის შვილს ედავებიან სხვადასხვა ადგილას, ერთი და იგივე დროსაა ჩადენილი. მისივე თქმით, ექსპერტიზამ დაადგინა, რომ ოპარულ ნივთებზე მისი შვილის თითის ანაბეჭდები არ ფიქსირდება. Ერთდროულად ეს იყო ორ ადგილზე მომხდარი დანაშაული, ერთი ნომერ მეცხრე ბინაში, ეს არის ბარამიძის მანქანა, მეორე ნომერ პირველ ბინაში, ეს არის ტრისან ნადარაიას მანქანა და ამ დროს ორივე, ესე იგი რაც ჩაადენილია დანაშაული, ამის დრო ფიქსირდება 06 საათი და 50 წუთი. ორივე დანაშაულის ისმევა კითხვა, როგორ შეეძლო ერთ და იგივე პიროვნებას, რომ ორივე ადგილას ერთდროულად მოეხდინა დანაშაული. ექსპერტიზის დასკვნა, იმ დროს გადაგზავნილი იქნა ზუგდიდის ექსპერტიზაზე. საიდანაც მოვიდა პასუხი, რომ ამ პიროვნების ხელის კვალი არ გამოვლინდა. ამ ბაკავოი, როგორც ეწოდება, ბაკავოის სარკეები. ჯიბეში გააჩნდა თავისი ნივთები, ნუ კერძოდ მაჯი საათი და მობილური ტელეფონი. ჩხრეკის დროს წესი ასეთია, ყველაფერი უნდა ჩამოერთვას მოქალაქეს. მაგრამ ეს ჩამოართვეს, მაგრამ ოქში ფიქსირებული არ არის. ესე იგი, აქედან ერთი დასკვნა გასაკეთებელი, რომ რაიცოდა პოლიციის მშაკება, რომ ესენი მოპარული არ იყო. წინასწარ რატომ იცოდა, რომ ესენი მოპარული, ეს ნივთები მოპარული არ იყო. როგორც არაოფიციალურად ჩამოართვეს, ასევე არაოფიციალურად დაუბრუნეს მას ეს ნივთები. პატიმრის დედა შვილის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას ითხოვს. წინააღმდეგ შემთხვევაში პროტესტის უკიდურესი ფორმებით იმუქრება.